საერთის შეძლოს სწოდნოდა, რომ არსებობდა ხალხი, ვინც ახლა ამ წუთას მთელ ქვეყანაში საიდუმლოდ იკრიბებოდა, ჭიქას მაღლას წევდა და ჩურჩურის წარმოთქვამდა. გაუმარჯოს ჰარი პოტერს, პიტს, რომელიც ცოცხალი გადარჩა. ჭიქა რა გვაქვს? ჩემიდა არის ჩემს სამეზნე პატარა და რომ მეროწავით უკვე დაგვიარებული იყო სწორად და ჩემიდა აი მეო ჯერა და მოგვიანაო და მოვაო ჩემი დრო და შენ რო უკვე ვსეო მე საკმაოდ მეფერი ვიყავი რომ წავიგუთხე თავიდა რა თქმა უნდა იყო აკძალვები რომ არ შეიძლება რელიგიურ რაღაცა მთელი ამბები მაგრამ რაღაცა ეწამძლია მაინც ფულმა და უყურე ჯერ ფილმებს უყურე და უკვე სადღაც აი ხუთი ნაწილი რომ მქონდა ხუთი ფილმი ნანახი მე წავიგეთქო 2000-ში მე გამოვიდა მე 6-ე და ფილმს წაგიტყო ჯერ ამ თქვა რომ თავრებული ეგი სპოილერი შენ დამდორის სიკვდილი ან წიგნში შენ დამი სპოილერი და ფილმში ვიცოდი და მიეწია მეთქი კიდევაც გითხარი მაშინ ჩემი საყვარელი პერსონაჟი არის ჯინი უიზლი, რომელსაც ცოტა სიტყვები აქვს წიგნში. ჩემი საყვარელი გმირი აბერფორდი, სიტყვა, ფრაზა რა შემოდი. სამშვედი რა ჯღერი. სიმართლე გითხრათ, ჰარი პოტერის ამ უამრავი ტომიდან მხოლოდ ერთნახევარი ტომი მაქვს წაკითხული, მხოლოდ დასაწყისთანაა შეთამაშებული და პირადად მე ამ ადამიანებისგან მაინტერესებს თუ რატომ უნდა გავაგრძელო ამ წიგნის კითხვა, ისევე როგორც ალბათ თქვენ. მოგესალმები. გამარჯობა. მე შემოვედი მასწავლებელი ციკლაში. აბა ბავშვებო, ისხედით. დაგვიძლია კუთხეში? მე არ ვარ ამ საქმის დიდი ექსპერტი. პირდაპირ გეუბნებით, თავიდან გავეთამაშე. და ესეთი უცნაური რამე მომივიდა, ეხლა თქვენ როგორც ექსპერტებს ესე გეკეთეთ. თავრუდა მე ხო? რეალობის განცდა ეთქობა, ყველაფერი მოდიოდა, ყველაფერი მოძრაობდა. და უცნაური განცდა იყო, რომ თავრუსხვევა დამეწყო. კითხვის დროს ეს სიბერის თავრუსხვევა არ იყო, ანუ მეტაფორების და ანუ ამ დენადობის, ხო? აკო არაფერი ყველაფერი შეიძლება რაღაცა გახდეს, არაფერი მყარი არ არის. და ამ რაღაცა რეალისტურ ლიტერატურას შეჩვეულ კაცს დაეხვა თავი. თქვენ ხართ ეხა ადამიანები, რომელსაც უნდა მომწამლოთ, შემიყვანოთ ვირუსი და გავხდეთ თქვენი ფიქრის წევრი 1-2 წელი. ეს რა მაინტერესებს? ხა ჩემი ასაკი, რომელიც მემატება და მემატება, თამაშობს ამ წიგნის კითხვის მოტივთან? ამინა ხალხ ადამიანი, ვისაც წაკითხული აქვს და შემდეგ იძახეს, რომ ეს არის ბავშვი. ანუ ყველა ვისაც არ მოწონს, არ აქვს წაკითხული და ანუ ეს რატომ ხაერზე ვარ. რაც უფრო იზრდება ეს წიგნები, რა, პირველი რაც უფრო იზრდებიან პერსონაჟები, ეს უფრო სერიოზული ხდება სიუჟეტი. წიგნის დასაწყისში უფრო რაღაცა შეთუბიანია და ბოლოს აი რომ მივდივარ ყველა წიგნი ხომ დავდება დამბლდორის და ჰარი პოტერის საუბრით რა ბოლო წიგნიც კი რა შეჯამება აი შეჯამება არის ხოლმე ყოველთვის ძალიან საინტერესო ფილოსოფიური წიახსნები არის და რაღაცაში და რაც თავარია წიგნები ისეა დაწერილი რომ აი პირველში პირველ და მეორე წიგნში თუ რაღაცაზე გაგეცინავ ეს რა სისულელია უცებ მეექვსე წიგნში და მეშვიდეში ხვდები რომ აი თურმე იქ რატო დაწერა აი ამ რაღაც და ანუ ყველაფერი გამართლებული საქართველოში ბევრი არის ასე ეკოსი რომელიც გეუბნება რომ არ ვარგა ეს წიგნი მაგრამ წაკითხული არა აქვს. ამიტომ ჩვენს მაყურებლებს მე მგონი უნდა უთხრათ რომ კითხველებს რომ ჯერ წაიკითხეთ, ჯერ გასინჯეთ და მე განსაჯეთ. ნამდვილად, იმიტომ რომ ჰარი პოტერი არ არის მარტო ფენტეზი. ჰარი რომელიც ამ რეალურ სამყაროში ძალიან მარტო სულად გრძნობს თავს, თითქოს გაქცევა სწილობს, თავს საფარებს ამ მაგიის სამყაროს, რომელიც გონია რომ ეს არის გამოსავალი, მაგრამ ახაც უფრო მეტი პრობლემა ხდება რეალურად და ამ პრობლემებსგან თავდაქცევაც გამოსდის ამ სიყვარულით, მეგობრობით. ხო, ადამიანი რომელიც არის აკაურობის ასე ვთქვათ. მე პატრონე, რომელზეც ქონია საით. ამავე დროს იყო. ბნელ 90-იანში. ჩემო მეგობარმა მითხრა, რომ სეთახს გავაგაკეთებ და გავაკეთებ ერთობული დრო გაყავ და აი გაწევრიანებულები ხარ? მაგრამ გაიტაცა ბავშვებმა ძირითადად. ფორმი იყო. ეს იყო ამ შეფსების შემთხვევაში. მაგარი. ეხა ერთი რამე ვთქვა. ალბათ უამრავი ადამიანია, უამრავი ადამიანი. მე რომელსაც ეს აქვს ნანახი ფილმად, არა ერთხელ და წიგნი არ აქვს წაკითხული. რა არის თავარი არგუმენტი? რომ წაიკითხოს წიგნი და არ იყოს, ასე ვთქვათ, ფილმს არ დასჯერ. თუ ამბავი მოთხრობილი არის წიგნებში, ამდენი ფილმში არის მოთხრობილი აი. არა. აი ამბავს. ეს ეხა როცა იკითხო, ხო, რომ იყო ამას და ბოლოში გახვიდე ამ ორტომის. ეს არის სპეცეფექტები. ხო, მარტო ის. აქ არის რეალურად ის, აქ არის ყოველდღიურობა. ჰოგვორტსის ყოველდღიურობა, რის გამოც გიყვარს ის, რას ჭამენ, რა აცვია. როცა წიგნს კითხულობ, პერსონაჟებს ცხოვრობ და რაღაც მეგობრებივით არიან. როცა ფილმს უყურებ, უბრალოდ აღიქვამ. ამავე რომ ამის ავტორი, როული. როული. არ გაუგებნა, მეგონი. ჩამ. გარდიუმ ლევიოუსა.
ციგნები მოდიან ჩვენთან ის დროა რომ ჩვენ მივიდეთ ციგნებთან ჩვენს წინაშე ჰარი პოტერის ტომები როულინგის შექმნილი და დაწერილი და ძვირფასო მეგობრებოთ ამით ახმებით რომ თითეული ციგნი თითეული ლიტერატურული ქმნილება ეს ერთგვარი ჯადოქრობა რა ვიცი წინ გვაქვს ყველა მკითხულს წინ აქვს ჯადოქრობა ჰარი პოტერის სახით